არქიტექტურული პროექტების გამოფენა გონიოს ციხეში. 20-მდე სამშენებლო კომპანიამ რეგიონში მიმდინარე და დაგეგმილი 70 პროექტის ფოტოესკიზი წარმოადგინა. ღონისძიების ფარგლებში აჭარისთვის დამახასიათებელი ტიპიური საცხოვრებელი სახლების, ბათუმში არსებული კულტმემკვიდრეობისა და არქიტექტურული ძეგლების ფოტოების გამოიფინა. ალკოჰოლური ნაწარმის მწარმოებლებმა საკუთარი პროდუქციის გამოფენა, დეგუსტაცია და გაყიდვა მოაწყვეს. ღონისძიება ერთდღიანია და იგი აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ინიციატივით წელს პირველად გაიმართა. დღევანდელი გამოფენა სამ ეტაპს ავითარებს ჩვენი არქიტექტურის. ეს არის ძველი აჭარული არქიტექტურა, არის ბათუმის ურბანული მემკვიდრეობა და არის ახალი არქიტექტურა. ფიქრობ, რომ ანალიტიკოსებისთვის ეს იქნებოდა ძალიან კარგად ერთად შეკრული მასალა, იმისათვის, რომ გაგვეკეთებინა ანალიზი, როგორ ვითარდებოდა ეს, რა არის ის მემკვიდრეობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალ არქიტექტურაში თქვათ იყოს რაღაც სახით, რეპლიკით სახით იქნება ეს იმიტაციის, იმპროვიზაციის სახით ასახული და რა არის ის ძირითადი მიმართულებები, რითაც ეხლა მიმდინარეობს ქალაქის განვითარება, ძირითადად ბათუმის არქიტექტურა ახალი წარმოდგენილი და მე მგონია, რომ ეს თვითონ არქიტექტორებისთვისაც მნიშვნელოვანია. ეს საკითხი, რაც უკავშირდება ქალაქის ურბანულ განვითარებას, ეს ყველა საკვლევს, ყველა საინტერესებს და ამაზე არის აქტიური და ცხოველი მშელობა. ანუ ამ შემთხვევაში აქ კიდევ ერთხელ აქცენტირებული არის ის სივრცე, რომელიც ჩვენთან კულტურული მემკვიდრეობის სტატუსით არის აღმოჩნდილი და ამავე დროს ის რეალობა, რომ ქალაქი უნდა განვითარდეს. აი, როგორ შეიძლება შეეხმოს ერთმანეთს ძველი და ახალი, რას ფიქრობენ არქიტექტორები, როგორ ესმით მათ ეს ყველაფერი. ამ დროს წარმოდგენილია ის, რაც გაკეთდა, ის, რაც კეთდება და ის, რაც ხვალ გაკეთდება. ბუნებრივი ეს გათვლილია იმ სივრცეზე, რასაც ჩვენი ქალაქი ქვია.